ართროსკოპია ეს არის საფეთქელ ქვედა ყლის სახსრის კვლევის და მკურნალობის თანამედროვე მეთოდი, რომელიც ყბასახის ქირურგიაში გამოიყენება იმისათვის, რომ ვნახოთ რა მდგომარეობაშია პაციენტის საფეთქელ ქვედა ყბის სახსარი. ყველაზე უფრო ძნელი სამკურნალო არის აი ეს ქრონიკული ართრიტები და ართროზები და სწორედ ამისათვის არის შემოტანილი ეს აპარატი საქართველოში, ჯერჯერობით ერთადერთი აპარატია, რომელიც ჩვენ კლინიკაში არის, კარლ შტორცის ფირმის, რომელიც ერთ-ერთი ცნობილი და მაღალტექნოლოგიური ბრენდია მთელ მსოფლიოში. ართროსკოპით ჩატარებული მკურნალობა და დიაგნოსტიკა გაცილებით უფრო ინფორმაციულია და შედეგიანი, ვიდრე ტრადიციული ქირურგიული და ინექციური მეთოდები. რატომ? იმიტომ რომ ქირურგიული მეთოდი ეს არის ღია წესი, ტარდება უზარმაზარი განაკვეთი, შესაძლებელია სახის დიდი რეგიონის დაზიანება, რასაც ჩვენ თავიდან ვიცილებთ ართროსკოპით მკურნალობისას. ასევე სახსარშიდა ინექციები, ეს არის მხოლოდ სამკურნალო პრეპარატის შეყვანა, მაგრამ არ ხდება იმ სამკურნალო პრეპარატის გარდა უკვე გადაგვარებული და ანთებადი სითხის გამოტანა თვითონ სახსრიდან. აი ამ შედეგებით გაცილებით უფრო მომგებიანია ადამიანისთვის გაიკეთოს ართროსკოპია. რა დაავადებებს ვმკურნალობთ ჩვენ აი ამ ართროსკოპით? ეს არის ყველაზე გავრცელებული, ეგრეთ წოდებული ტკაცუნა სახსარი, როდესაც ადამიანი საკვების მიღების ან მეტყველების დროს აღნიშნავს ტკაცუნის ხმას. ამ დროს ჩვენ ვატარებთ ართროსკოპიას და ვნახულობთ, ხომ არ არის სასახსრე თავი დაზიანებული ან თვითონ სასახსრე დისკი. დისკის დაზიანების შემთხვევაში უკვე შესაძლებელია ჩვენ დაგვეგმოთ ქირურგიული მკურნალობა, მაგრამ ამის დიაგნოსტირება ხდება მხოლოდ და მხოლოდ ართროსკოპის საშუალებით. ამ აპარატის დადებითი არის, რომ მხოლოდ ერთი ჩხვლეტა არის საჭირო, ოპერატორი და ექიმი პირდაპირ ეკრანზე თავისი თვალით უყურებენ და ათვალიერებენ თუ რა ცვლილებები არის სახსარში და არის თუ არა საერთოდ ეს ცვლილებები. საჭიროებს თუ არა პაციენტი რადიკალურ მკურნალობას, თუ ის მხოლოდ ართროცენტეზით, ანუ საფეთქელ ქვედა ყბის სახსრის გამორეცხვით შემოიფარგლება. რატომ უსვამთ ხაზს ართროცენტეზს, ანუ სახსრის გამორეცხვას? იმიტომ რომ მხოლოდ ამ აპარატის საშუალებით ხდება სრულყოფილი ართროცენტეზი, ანუ საფეთქელ ქვედა ყბის სახსრის გამორეცხვა. იმ პაციენტებისთვის, რომელთა დაავადებებსაც სახელმწიფო ნაწილობრივ აფინანსებს და არიან თანადაფინანსებაში, ასევე ართროსკოპია დაუფინანსდება სახელმწიფოს მიერ და თანადაფინანსებაში მიიღებს მონაწილეობას. პრაქტიკულად რეაბილიტაციის პერიოდი მას არ სჭირდება და არ აქვს. სწორედ ეს არის ერთ-ერთი კიდევ განმასხვავებელი კლასიკური ქირურგიული მკურნალობის მეთოდებისგან. მეორე დღესვე პაციენტი კლინიკიდან როდესაც გაეწერება, მას შეუძლია ჩვეულებრივად სტანდარტულად საკვების მიღება და არავითარი რეაბილიტაციის დრო და ხანგრძლივობა მას არ შეაწუხებს.